სხვადასხვა ნაბიაკარი ერთთან, აქ მუდმივად ხდება ესეთი პროცესი, სცენარები და სხვა. ეგრეთ დაახლოებით 10-დან წამყვან პრემიის ცენტრებში დღესდღეობით უკვე ჩვენად მაყარია ეს კვლევა ეხება ბონის და დმანისის მუნიციპალიტეტების ნიადაგებში და მდინარის ზედაპირული წყლებში მძიმე ლითონების შესწავლას. კვლევის შედეგად გამოვლინდა, რომ ნიადაგი დაბინძურებული არის სხვადასხვა მძიმე ლითონებით, განსაკუთრებით საშიში არის ტყვიის და კადმიუმის შემცველობა, რომელიც აჭარბებს სრულ დასაშვებ კონცენტრაციას. ჩვენ სულ ორი დღეა გადმოგვეგზავნა ეს კვლევა და რაც მოვასწარით ამ კვლევის გაცნობას დაგვიგროვდა ძალიან ბევრი კითხები, იმიტომ რამოდენიმე შეუსაბამობა იყო ადგილზე, შესაბამისად ჩვენ წარუდგინეთ ამ კვლევის ავტორებს ეს ჩვენი შენიშვნები და მინდა გითხრათ პასუხი ვერ გაგცეს და იყო ისეთ შემთხვევაც, როდესაც ერთ-ერთ კითხვაზე აღიარეს კიდევაც, რომ აქ შეიძლება სინჯი ყოფილიყო, არასწორად აღებული და შეიძლება ეს ყოფილიყო ის ჩვენი დასმული კითხვის პასუხი, რომ აი შეიძლება შეცდომა იყოს. ამიტომ ჩვენ ყოველ შემთხვევაში მუშა რეჟიმისთვის ჩვენი კომპანია მზად არის, რომ მათთან ერთად ითანამშრომლოს და უფრო დეტალებში, კიდე უფრო მეტი სიღრმეებში ჩვენ ჩავიდეთ და აუხსნათ თუ როგორ რა ხდება და რამდენიმე ადგილი გვაქვს ჩვენ და რამდენი ლოკაცია სინჯების აღებისათვის და შეჯერება შეიძლება ამისი და უფრო ისეთი სურათის მიღება, რაც რეალურია და არა ისეთი, რაც დახატული იყო ამ კვლევაში.